გამარჯობა, ეს არის გასაცხლებელი შოუს 46 ეპიზოდი და სანამ გადაცემას დავიწყებთ, ვიდრე შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარდგენი არის ბეტსონ სპორტი. ნუნდე ლუკა განაწილებულები არიან. ქორო და ლუკა იქნებიან ერთად და ალა და ცოტნე, დიდი ხნის მერე. კაი, გადავიდეთ ახლა კითხვების რუბრიკაზე და უნდა მეთქვა, რომ ლუდი შეგიძლიათ აიღოთ და დალიოთ, მაგრამ ცოტნე უკვე გაიგდო. 5-დან 2 არის ჩვენი სპონსორი, გერმანული კრაფტ ლუდი და დავიწყოთ, ოღონდ შეგახსენებთ, რომ სანამ რამე სიტუაციას რო გააკეთებ, სანამ ზარს არ დავარტყა, უკან არ უნდა დაბრუნდეთ. სანამ ზარს არ დავარტყა. ზარს არ. ხელს ხო? ხო. თან ფეხს. იკაკჭერს. პატარა პენისი უფრო გამოცხადე. პატარა პენისი უფრო სიამაყედ რომ ითვლებოდეს, ვიდრე დიდი. რაღა დიდი მაქვს პროსტა. და რას გავხარ ბიჭო? იდე გაი პატარა და ერთი ეგ მაწყა. რას არ დაველოდეთ. ზანგები ჩემ. აი, გადავიდეთ. ძალიან კარგი დასაწყისი იყო. პატა ბელიძე გწერს, დააგვიანე, მაგრამ მიზეზი ფილოსოფიური გქონდა. დააგვიანე. ჯადოქრები არ აგვიანებენ, ფროდო. ჯადოქრები მოდიან სწორ. არხი შეჭება. სათხარ ამდენი ხარი რატო დააგვიანე? ფროიდის დედას რო შ**ი მე. რატო აგვიანე? ღმერთო, სულ ძილი როს ხაგვედისო ჩვენ გაღვიძე. მართალი. ჩაგეძინა ქორო. აი, გადავიდეთ. იმედია შემდეგი უკეთესი იქნება. კაი კაცი გწერს, ყველაზე უცნაური, რასაც შეიძლება მიადგე, როცა 9-მთა და 9 ზღვა გადაიარე. ვა, კალა. ინდოეთი. საყლეთი. ვა, ბურახი. Ах, ჩემი. ძლივს ნორმალური ცივილიზაცია. А я вам сейчас покажу. ჩვენ სამში მივედით. შენი დედა. იზოლდა გწერს, სიხარულს გინებით გამოხატავენ. საღოლ. შეთვის არ მithქვავს. მამა, ჩავაბარე. მამა. შენ ხარ. აუ ზარი შემარჩინა. ზარის მერე ვთქვი რა პროსტა. ლუკა კეკელიძე გწერს, ყველაზე უცნაური კოლექცია, რაც შეიძლება დააგროვოთ. აი, ეს არის ჩემი კოლექცია. ო, ერთი რატო არის? ეს ერთია საუკეთესო გამოსვლა იუმორინაზე ჩემი და. აი, ჩემი დილდოების კოლექცია. აი, ჩემი ნახმარი განდონების კოლექცია. ბოლოს ვიჩხუბე შეჭი. აი. არა შეგწეს ბიჭო. მეორე ქოროსი. კიდე ვიჩხუბე. ქოროსი დე. ამოხარი რატო გავი. აქედან გამოხვიდე, სწორედ. როგორი გადაწყვიტეთ? ქერა ცისფერხვალება მაღალი. ქერა, აი აქ მისხია. ეს მიეცით. რისი კოლექციაა ეს? აი ეს ქოროს ადეკვატური ხუმრობების კოლექცია. ორი ცალი მაქვს ჯერჯერობით მარტო და. კი 13 კაცი ხდება ხო? ხო. კაიფი გწერს.
იუთუბერები ჯოჯოხეთში. აი, ნეტასად მოხდები. გავახილო? აუ, ოზი. მოდი ჩადი ქვაბში, პირველად ჩადიოდე შენც რა. მიდი. კაკო, დაანები მაგ ლუციფერს თავი რა, დაანები. ის სულქანი ოქტოპუსის ფეხისადღა. ძალიან მაგარი გოგო იხჩობა და შენც ურო არიცი. აუ, ღმერთო უშველე რა. გადარჩი კარგად ხარ? მაშულს იცი ვინ დაუძახა? აუ, ჯეკა მიდი რა. აუ, უკაცრო, კამერა რა ღირს? 30 ლარი ჯიგარო. 30 ლარი. კამერები მეჭირო. პორნოს გამხმოვანებელი მოკეიფე ქართველი ბიძაკაცია. აი ახლა აქ მერიქიფე დამინძრო დამისხავს Windows. მოდი გიორგი მიღებული ხარ სამსახურში. კი, ძალიან კარგი. ხალხს ვაკეთებ მე ხალხს. ოხ თქვენ გენაცვალეთ ბიჭებო, მიდით, შეფერეთ. ეს რა პორნოა, თუ ხალი რატო არ არის სუფრაზე? არა, რასაკეთ ბაკიდან შოუდევი, აქედან. მოკვდა. აბა ბოლომდე, აბა. ლუციფერ მორნინგსტარი გწევს. ყველაზე უცნაური რამ, რის გამოც შეიძლება დაგაჯარიმონ. სტოტეში გადაიხადეს ეგამდე შეგიძლიათ. ღვიძლის ზომის გადაჭარბება. გაჭერდი სისწრაფეს გადააჭარბეთ თქვენ და დაჯარიმებული ხართ, აი? აჰა, თქვენ ჯარიმის გამო ხარ დაჯარიმებული, აჰა. აი შენ რო ჯარიმა დაგიწერე და შენ რო ჯარიმა დამიწერე, მაგის გამო გიწერე ხა ჯარიმა. აა, შენ რო სიჩქარეზე ჯარიმა დაგიწერე, მე რო ჯარიმა დაგიწერე, შენ რო დაჯარიმა დამიწერე და ეხა გიწერე მე ჯარიმას. აი შენ რო ჯარიმა დაგიწერე, გახსოვს ეგა და შენ რო დამიწერე ჯარიმა, მე რო დაგიწერე, შენ რო დამიწერე, მე რო დაგიწერე? მაგის გამო გიწერე ამ ჯარიმას. გუშიტელის ხმა შემომოწმებინე შენ. დაგეზარა? ძალიან ბევრი იქნებოდა. ერთი წავი არ არის ჯერ. ყურებაზე? ანუ მე არ დამაჯარიმა, მიხვდით? ყველაზე უცნაურიო და ეს არ იქნებოდა უცნაური, და ის უცნაური. თქვენ დაჯარიმებული რა ხართ? ჯარმა პენალტი იყო თო? გაგეფრთხილებინე მაინც შეჭე. ეგ ზარი რაღაც ძალიან ხმაურობს ისე ჩვენში და. უახ ჩემი. იმ განდონმა გაგვახმოვანა, ხო ცუდა? რატო დამბრო? დიმა. როცა ყველაზე ცვალებადი ხასიათი გაქვს. ვა, რა მაგარი თემა. ოპა! აი ნიკა ციკლაური წერს, როგორი არ უნდა იყოს ძიძა.
მე ძალიან უყვარ ვარ ბავშვებს. გამარჯობა თქვენ ზიძა ხო? მერე პოპინცი. აბა. სადარია. სადარია ბავშვებია. ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ გეიქორწინება როდიდან დაუშვეს? ანუ მე დავიწყებ მუშაობას, პრობლემა არ მაქვს უბრალოდ. კანონთან ამ პრობლემები ხარ შეგექმნება, ანუ. აიღებთ საკუთარ თავზე ამ ყველაფერს. ძალიან დიდი მადლობა. მოჯვი. მოჯვი. ვაიმე წაიქეც ის მოდი შემთხვევით. ნათია მელო აქვს წერს, სომეხი ქველმოქმედი. აი ერთი თქვენ, ერთი მე. ერთი თქვენ, ერთი მე. ეს შესაწირია ხო? აფული აი. მადლობა ძალიან დიდი. ხურდა. გამარჯობა, მე მისტერ ბისტიანი. აქ ავაშენებ სკოლას ავაშენებ აქ. ხო და რა ვიცი, ამ მთელი დღე აი ხან ქვას ლოკავთ, ხან რას ვაკეთებთ, ხან რას ბავშვებს. ვა ვინმე რომ დავეხმაროთ რა ვინმე. ვა რიგებს საჭმელს უფასოთ რა. აი მეჩე დამაგდეთ სამსახურიდან. ესე გიჭირთ არა ხო? აი 20 ლარიანი მაქვს, აი შეგინახავ მე ამას. დაგეკარგებაში. აი ეს გასაღები. აი ეს გასაღები გადმოგეცემა თქვენ. ვა სახლს ვქნი? არა, ისე გასაღები. გუგაკ წერს, აღვირახსნილი კონტროლიორი. ბილეთი გაქვთ თქვენ? არა, აი. მიღოთ. უკაცრავად ბილეთები რა წარმოგიდგენთ? არ მაქვს ბილეთი სამწუხაროდ. როგორ არის ჯიბეში არ გაქვს ხარ? არა. როგორ არ მაქვს? არ გაქვს. გიორგი დაარტყი, ხორეს ყვაგან წავიდა. თქვენი ბილეთი? აი. აჰა, მადლობა. ძმაკაცია რა. უკაცრავად თქვენი ბილეთი რომ არ მაქვს ბილეთი სამწუხაროდ. არს პასპორტი? კი, პასპორტი უკანა ჯი. პორნოს დასაწყისი. შემოვიწიოთ რა, შემოვიწიოთ. შემოვიწიოთ, კარი უნდა დავკეტო. დაკეტე, კაცო, დაკეტე. აბა, ავიღოთ ბილეთები, გააქვთ ბილეთი? მომეცეთ, მე აგიღებთ. აგერ, აი, გამომართვით, ჰოპ. აი, თუ მოგწონთ ჩვენი ვიდეოები, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და კომენტარებში დაგვიწერეთ თემები და რაც უფრო სახალისო იქნება, უფრო კარგი გამოდის ხოლმე შემდეგ გადაცემა. აი, ეხა შენ კი არ ვიკრავენ ტასი. წამყვანის თემა რა უნდა ქნა ეროვნული გამოცდებიდან გამოსვლისას. აბა რა ქენი, აბა? აუ, რავი, თემა ძალიან კარგად დავწერე რა. მათემატიკის გამოცდაზე?
აბა, რა ქენი? ავი გადავწერე რა. ვისგან? ესა, ორი ნაბიჯი საითაა? მამა, ის შენი მანქანა თეთრია, ხო? რანაირად დადიხარ, შვილო რა. ჩარში მივდივარ. რა ქენი აბა? აუ, დედა არ მოუტყვი დამკვირვებელს. გამოვახ ჩემი ნიჭიერი ბიჭი გამოვა. რა ქენი აბა? ოთახი ვერ ვიპოვე, თამდა შემთხვევი და. რა ვიცი, ვიარ გამოვიდა. მამა დაუწერე, ძალიან კარგად დაუწერე. ლუკა, შვილო, აკლა. დაუწერე. რა ქენი აბა? აი, სუდავლია 10 ლიტრი. რა ქენი აბა? აუ, შტერობა იყო და გამოვედი. რა ქენით გამოცდაზე? დამპირებელს უნდა წვიმა. რა ქენი აბა? მოდი აქ. მოდი. რა ქენი აბა? კოკოები ვქენი და გამოვედი რა. რა ქენი აბა? აუ, ვიქაღალტიან არის და. რა ხდებოდა როგორ აუ ჩაია? გამოვედი ეგრევე, მე იმას ვერ გაუძლებდი. რატო რა ამბობ? შუშან იქ აწამეს პროსტა. კაი კაცი წერს ის რის გარეშე შეიძლება რომ ვერ იძინებდე. რა იყო არ გეძინება? არ გეძინება, ხო ოი, იცი. შენ რა გითხარი, მოდი. აჰა. აუ, სად არის ჩემი დათუნია რა. მოგიტანე ხავე. დათუნიას დარჩა რა. ამის გარეშე ვერ იძინებს. რა გჭირს რა? ვერ ვიძინებ რა. კარგით, მეგობრებო, დამეხმარეთ. ტრატა. ტარარარამ პამ. პარარარარარა. რა. აუ, ვერ ვიძინებ რა. მოიც აი კორსი ჩაიდე. წამყვანის თემა რა უნდა უთხრას ექიმა ოჯახის წევრს, როცა საოპერაციოდან გამოდის. მიცვალებულთან რომელი ხართ? ეს დაგიწვათ თუ წაიღებ? აუ მე ვერ ვეტყვი, ეხლა ეს ასაწყობია, დაჭრილია შუაზე, გაჭრილია და ვერ ვიზდა, ვერ ვეტყვი რა. კარგად არის. აი მექიმ როგორ არის? ასე განავში. რა? ხვინა. პაციენტი როგორ არის? ბოდიში რა ხდება ეგ თანო? იცით, ქირურგი იყო ნასვამი და სასწაულები მოხდა. ვერ დაიჯერა. დაარტყი გუნდში. სასწაულები მოფიქრებული არ მქონდა. აი მექიმ როგორ არის? 20 ლარი მომეთორე ვაფშე აღარ იქნება. თან არ მაქვს ეხა. ექიმო, ბოლოს და ბოლოს ვინმე გვეტყვის რა ხდება, გაგვაგებინეთ რა. მე პაციენტი აბა ლუკა კეკელიძე გწევს ყველაზე უცნაური შეთავაზება, რაც შეიძლება მოგივიდეს ტელეფონზე SMS-ად. იბერია საფეხბურთი გუნდი შენ გეძებს. იუმორინა შენ გეძებს. ვოლტ
მარტინ შენ გეძებს. ლუკა, შენი მშობლები გეძებენ. ეს ორი ვარიანტია. გთხოვ სადმე დარეკე მოვიწყინეთ სუსი. კენგურუ გია ბაღაშვილია. აუ დამა სპოილერი ჩემი კაცი. გიო კიტესაშვილი გწერს სოფლიოს ლიდერები მაფიაში. რუსეთის დეტექტივად ვინ თამაშობდა? თქვენი დედა სამივეს. აბა იღვიძებს მაფია და ირჩევს თავის მსხვერპლს. აუ, კიმჩენინ, გააჯვი, რატო ესწრი რა? აუ 4 ნომერი, იცი რა არის? შენ მაგ ლაპარაკით ხო რუსეთის საქმეს აკეთებ? ჩვენსა და თქვენ შორის ვინც რუსეთის საქმეს აკეთებს, იმის დედა სამი ნომერი ინდოეთის სიტყვა არის, გისმენთ? ინდოეთი სად არის? ხაჭაპურს მოიტანს და მოვა. ერთ სამ რა მაინდა შენ ხო 5 ნომერში ხელი ჩადეა შენ. მე არა deep state-მა ჩამადებინა, მე არა მიწონია. კამასუტრა ქართველს რომ დაეწერა. так, პირველი პოზა, мама პაპური. პრელუდია. Так, ხელნა კოცნა ლაშამ ტლუში. პოზა ნომერი 2. კაი ბიჭებო, მადლობა, კაი იყო ძალიან. ჩემი უფროსი ძმა. კაი, ეხლა გადავიდეთ რუბრიკაზე, რომელსაც პირველად ვაკეთებთ და არ ვიცით როგორი გამოვა. ძალიან არ გავაკრიტიკოთ ბიჭები. კალა, შენ ხარ კიდე რომ ახსნა, მაგრამ შენ უნდა იყო მთხრობელი. მოკლედ, ეგეთი რუბრიკა გვაქვს, რომელსაც ქვია მთხრობელი. მე მექნება რაღაც ტექსტი, რომელსაც წავიკითხავ, ანუ მთხრობელის ხმა იქნება. ბიჭებს არ ეცოდინებათ არაფერი, ანუ ამ ტექსტში რა პერსონაჟები არიან და რასაც გაიგებენ, ისინი უნდა გააკეთონ. ვინ რომელი პერსონაჟი იქნება, ვინ როგორ მოიქცევა და ვინ რას იტყვის, ანუ არაფერი არ იციან. ასე რომ გავამხნევოთ და დავიწყოთ. ასე გამიკეთოთ რა. ერთ სოფელში ღარიბი მწერალი ცხოვრობდა. ის მთელი დღე ბუხართან იჯდა და წერდა. ეს ისტორია თანამედროვეა, შესაბამისად ის ლეპტოპში წერდა. ანდაც ის ხომ ღარიბია, სად ქონდა ლეპტოპის ფული? ის წარმოსახვით ლეპტოპში წერდა. მოდი, ამაზე დავწერ მოთხრობას, ხმამაღლა თქვა მან. მოდი, ამაზე დავწერ მოთხრობას. ანდაც არა, ეს რა იდიოტობა მომაფიქრდა. მოდი ამაზე იყოს. ხათმების ბრძოლა. იყოს. რასულელური იდეები მომდისო და თავი კედელს მიარტყა. თავი ძალიან ეტკინა და წვრილი ხმით დაიყვირა. ამ დროს მწერალი ადგა, 5 ბუქნი გააკეთა. 3, 4, 5. უცნაური გაწელობის სერიად შემოგთავაზა. და წერა დაიწყო დათვის შესახებ, რომელიც ცისფერი იყო. ცოტნეს არ გაუსწორდა. ერთ ცისფერ დათვს ძალიან უყვარდა თალევა.
ის იყო პირველი წინადადება დაასრულა, რომ ცისფერმა დათვმა კარი ცეკვით შემოაღო და უთხრა. ვეფსერმან. დათვი რა თქმა უნდა ფერით იყო ცისფერი, თორემ ისე კაი მოკეიფე და ჰეტეროსექსუალის დამოკიდებას პოვებდა. წერალი დაიბნა. და დათს უთხრა. შენ ვინ ჩემი ფეხები ხარ? რადგან დათმა ასეთი პასუხი გასცა. ეგრე ნუ ლაპარაკობ, თორე და გინძრევა ვიზ. არ უნდა მომეწია. წერალი ლეპტოპს დაუბრუნდა და დათვის მეგობარ პატარა კარატის კურდღელზე დაწერა აბზაცი. აბზაცი დაასრულა თუ არა კარატისტი კურდღელი ავთო ფანჯრიდან სალტოთი შემოხდა და უწრულესი ხმით დაიძახა. დათვის შეეშინდა წერალს კალთაში ჩაუხტა. წერალმა თავისი ნარნარა ხმით დაამშვიდა დათვი. შენ რა მოგინო? არიყავი შენ ესე. დავშვი. დათმა კი შეშინებულმა უთხრა. დათვი და კურდღელი მიხვდნენ, რომ წერლის ფანტაზიის ნაყოფი იყო. მივიდნენ წერალთან და უთხრეს. მდედრი დათვი და კურდღელი ჩაეწერა თავის წარმოსახვით ლეპტოპში. კურდღელმა მდედრი კურდღელი ასე აღუწერა მწერალს. დიდი ყურები რო ქონდეს. ყმერები არ ყურები. ხოლო ცისფერმა დათმა, რომელიც მხოლოდ ფერით იყო ცისფერი, ასე აღწერა თავისი სატრფო. ესე იგი, ფულიანი უნდა იყოს. ძალიან ის, რა ქვია, თაფლი უნდა უყვარდეს. ლუდი. და ის, რა ქვია, ცისფერი უნდა იყოს ეგეც. წერალს შეეშინდა. რომ დათვი და კურდღელი არ მოასვენებდნენ. ლეპტოპთან მივიდა, კურდღელი ბურთად გადააკეთა, რომელსაც დათვი კენწლიდა. გაბრაზებულმა კურდღელმა დაიყვირა. შეგხვევა გაგბიჭო. გადამაქცე რამე წესიერად. დათვიც გაბრაზდა. კურდღელს დაარტყა, წერალს თავში გაარტყა. ღარიბი მწერალი გაითიშა. და დათვი და კურდღელი ქართული სეკვით გავიდნენ ადგილიდან. დამიცრულდება კი ჩვენი მოთხრობა. არა. ღარიბი მწერალი გოლს როცა მოეგო. ტრაკი ძალიან ტკიოდა. დაინახა თავისი მეზობელი გეი დავითი და ავთო როგორ ასულიერებდნენ. მეზობლებმა კითხეს წერალს. რა მოგივიდა ბიჭო, ვინ ხარ? რა გეჩქარებოდა, რატო გაიგუზე ესე? რაზეც წერალს გულიანად გაეცინა და მოთხრობის ბოლო ფრაზა თქვა. ტოჩკა. ბრავო. კიდევ ერთხელ. ეს ერთადე. შემოწმები. სისფერი დათვი.
მოწყდოლი წერალი. არატისტი კურდღელი ავტო. ნახმარი წერალი. ღარიბი ნახმარი მწერალი. ხრობელი. გამოყლებული ხო? შეიძლება დავწერა. რა მეგონი მოგეწონათ საინტერესოა. მოვიგებოდი ამდენად კარგი იქნებოდა. მადლობა ბიჭებო, ძალიან კაი იყო. მადლობა ჩვენ სპონსორებს, ბეცონ სპორტი არის ჩვენი წარმოდგენი. მადლობა ხუთითანულს, რომ ჩვენთან ერთად არის და მადლობა მაყურებელს, ვინც ესწრებოდა ძალიან. მადლობა ძალიან დიდი. გამოიწერეთ არქი და ალაიქეთ ვიდეო. შემდეგ შეხვედრამდე. შეგრები ხარ. всё, ეგ არის.